უცნობის ვიდეო თუ ნახე. მოკლედ ამბავი არის, რომ რობერტ დე ნირო დაესწრო სუხიშვილების კონცერტს ამერიკაში, ნიუ-იორკში. მერე? და შემდგომ ამ რობერტ დე ნიროს ამბავს მოყვა ძალიან დიდი აჟიოტაჟი, რობერტ დე ნირო დაესწრო, ნუ ჩემთვის ეხლა ძალიან მაგარი რამ არის, ეხლა რობერტ დე ნირო რო დაესწრება ჩვენ სუხიშვილების ამ და მე შევიდა კულისებში და ტაშნოვად სასწავლე. და უცნობი გამოვიდა, უცნობი ხო იცი ნავშიროზის. გადაცემაც რო აქვს რაღაცა ნავშიროზის. რო ვერ ჩავიდა ამ წყალში. ხო და მოკლედ ნუ ცნობი გამოვიდა აღშფოთებული და რაღაც გაღიზიანო რა მსახიობია ეს რობერტ დე ნირო, ვინ არის რობერტ დე ნირო და რაღაცა და მგონია რომ რაღაცა პირადი უთანხმოება აქვთ ამ ორ ადამიანს. ვერ გავიგე დე ნირო რა, დე ნირო, რა დე ნირო. ნუ კი დე ნირო რა. რაღაც არ შეიძლება ამისგან რომ აი გაფეტიშება რაღაც თითქოს დე ნირო. თუ ადამიანმა ეხა კონკრეტულად ასე თუ ისე კინო იცის და რა თქმა უნდა ეხა ვიცით ხო არ ვიცი ალ პაჩინოსთან როგორ შეიძლება მოიყვანოს ერთად ეს ამბავი წარმოდგენა არა მაქვს ვისაც დავუშვათ მსახიობის ოსტატობა ესმის და საერთოდ იცის რა არის რა ეს ამბავი რა. აბა დაურეკე, შეიძლება თეატრალურში რუსთაველზე ერთად სწავლობდნენ და რაღაცა იქ მოხდა. მოიცადე. უცნობი. უცნობით უნდა მიმართო, ხო? მაგით გადაცემა თუ გადიოდა ვინ უყურებს ნავშიროზის. თქვენ დაუკავშირდით მაგ ტიკონს. მობილური ტელეფონი გათიშულია. მაგრამ მოდი, აბა იქნება WhatsApp-ში იყოს ან სადღაც. ხო არ ჩაუძირეს გემი. თუ რაღაცა პატარა ნავი არა ფიცრული რაღაცა. აი, WhatsApp-ში დაურიგოთ, კი WhatsApp-ში გვიპასუხოს. ალო? გაგვითიშა. მოდი კიდევ ერთხელ ვცადოთ და თუ არ მიპასუხა, ნუ მერე ჩვენი შეფასება გავაკეთოთ ამ ყველაფერზე. თან ჩემი სახელი და გვარი იწერება ახლა, საშიშროება არაფერი არ არის რომ არ მიპასუხოს. რამე ოპოზიციური პარტიიდან არ შეიძლება შენც არ მოწოხა, როგორც რობერტ დე ნირო არ მოწოხა. არა, არის კონკურენტი გამოჩნდი. კარგი, უცნობი არ იღებს ტელეფონს, მაგრამ სასაცილოა ის, როდესაც გადაცემაში დიდგულზე არიან და რობერტ დე ნიროზე ესე სამხრივად საუბრობენ და შეუძლიათ რომ რობერტ დე ნიროს გაბრაზებულია ნახა და აი მე უნდა მეკითხე ახლა უცნობისთვის, მათი დაპირისპირება ხო არ დაიწყო ამ გემით? ანუ ერთად ხო არ უნდა ყოფილიყვნენ ამ გემში წამყვანები? თუ ნავში არა, შეიძლება იმის იდეა იყო და ამან დაასწრო. რო გვიპასუხონ უკეთესია. იმიტომ ჩვენ ყბაში ჩემი მტერი ჩავარდეს. მან იცის შენ რაზეც დაურეკავდი და მაგით. ალბათ მიხვდა ხო?